ოლქმარი, მსახიობები, თემი კოჭიჭინაძე და ნინო თარხანმოურავი, კითხვით ერთმანეთის პირისპირ დილი შოუს რუბრიკაში ორნი. Ну, არ მეგონაოდეს მე თუ ინტერვიუს ჩამოგართმევდი და საერთოდ ჩემი თავი ჟურნალისტის როლში ვერ წარმომიდგენია, მაგრამ მოდი ვცადო. ცადოთ. და მაინტერესებს რა არის შენი კომფორტის ზონა? კომფორტის ზონა იმ ადამიანებთან ერთად განიხილება, ვისთანაც ერთად ხარ. თუ ეს კომფორტის ზონა არის შენი ოჯახი და შენი ოჯახი არის კომფორტულად, მაშინ შენ კომფორტულ ზონაშია. ხარ ეს პირველი შრია ალბათ. მე არის დანარჩენი მოდის. ამას ხება მეგობრები, ახლობლები, ნაცნობები, მე ეს რა თქმა უნდა შენი პროფესია, ეს ყველაფერი კომფორტის ზონების შრეებია რაღაც. ადამიანში ყველაზე მეტად რას აფასებ, რომელ თვისებას? ადამიანში ვაფასებ ალბათ ერთგულებას, პირველ რიგში ერთგულებას, პროფესიონალიზმს, ნიჩს. თქვენი საოცნებო როლი? ძალიან დიდი ხანია არ გამჩენია ეგეთი სურვილი, რომ რაღაცა კონკრეტული რაღაცა როლი მომდომებოდეს ამ ბოლო დროს. კარიერის გარიჟრაზე და სტუდენტობის დროს ალბათ გონია, რომ აი რაღაცა ის იმ როლს რო ინატრებ, რაღაცა იქნება. ჩემთვის რაღაც ყოველი ახალი როლი გამოწვევაა და თუ საინტერესოა სამუშაო, ის როლი საოცნებოა. ამ ხნის განმავლობაში, რასაც მიაღწია, ყველაზე დიდი მიღწევა რა არის? რავი, ალბათ ორიგინალური არ ვიქნები და ყველაფერი რაღაცა ესეთია. წვრილმანი რაღაც წარმატებები, რომელიც გონია, როგორი მაგარი და რამე გავაკეთე და ეს ჩემი წარმატებაა და ეს რომ გადახედავ რამ რაღაც დროის შემდეგ ვხვდები, რომ ეს სრო ისინი იყო ახტასებები და ყველაზე დიდი წარმატება მიმაჩნია შემი შვილი, ოჯახი. მე ბედნიერი ვარ, ესეთ პასუხებს რო უსმენ. რომელ რეჟისორთან, ოღონდ კინო რეჟისორთან ინატრებდი გადაღებას? იმდენია, რომელიც რომთანაც შეუძლებელია, შეინატრებ თუ არ ინატრებ, იქ შეუძლებელია. ამიტომ ვისთანაც მიმუშავია და ვისთანაც მეგობრობ და ვისთანაც მაქვს ურთიერთობა, კინოში გინდა თეატრი, დიდი სიამოვნებით ისე ვისურვებდი იმ ადამიანებთან მუშაობას, ვისთანაც კომფორტულ ზონაში ვგრძნობ თავს. წიგნი, რომელიც კითხვაც არასოდეს არ გბეზრდება. საბედნიეროდ ბევრია ასეთი და ხშირად მისაუბრია ამ თემაზე და არის ის ავტორები და ის წიგნები, რომლებიც წლების გასვლის შემდგომ სხვადასხვანაირ მას იწვევს შენში რეაქციას. მაინც ჩემთვის ყველაზე ესეთი ერთი რო ავარჩიოთ თქვა და თქვა არ გადავიდეთ ახლა იმაში ვებსყავსან ალბათ. ფრაზა, რომელსაც ყველაზე ხშირად იყენებ. რაღაც ისეთი არ არის, რომ რაღაცას შენ თუ გამახსენებ, მე არ ვიცი ახლა. როდის მექნება კარადა? მალე. მიყვარს. ცეკვა, თამაში, თამაში. რას ნანობ? ბევრ ამეს. მეზიზღება? მეზიზღება უტიფრება. მეზიზღება გაუნაცლებლობა, მეზიზღება პროვინციალიზმი. ეს არ ნიშნავს იმას, პროვინციალიზმი შეიძლება ყველაფერი შეიცავს ალბათ. უტიფრობა, თავხედობა, გაუნათლებლობა, ეს ყველაფერი ერთად ალბათ რაღაც აი პროვინციონალი. მეშინია. მეშინია კოვიდის ამჟამად. ვეჭვიანობ? ვეჭვიანობ, არ ვიცი, ყველაფერზე ალბათ რა. როგორც ყველა ადამიანი. ოღონდ იმეებით რა, პროცენტულად რაღაცაზე, საქმეზე, მეგობარზე, ახლობელზე, სუ რაღაც ეჭვი შენ თავზე, სუ რაღაცა ეჭვებში ხარ, იმიტომ ნუ ოღონდ ეს არ უნდა მანიაკალური მასი არ უნდა გადაიყვანო. ეჭვიანობა შენ თავზე იმას გულისხმობ, რომ ეჭვიანობ, რამე სხვა არ ვაკლებ რაღაცას. რაზო?
ძირითადად ამ ბოლო დროს აი შენ ალბათ შეამჩნევ ბრაზობ საჭესთან რომ საჭესთან აუტანელია შენ გვერდში შტომა პირდაპირ ერთობა და სახალხო ხო და ისეთი გაბრაზებები ცალკე დავტოვო და ძირითადი გაბრაზებები ხარაც ამ ბოლო დროს ძალიან შესამჩნევია ალბათ იმედი მაქვს რომ ყველაფერი იქნება ნორმალურად ანუ იქნებით ჯამთელები იქნებით კარგად ყველას გულისხმობ. იმედია წინ ბევრი საინტერესო რაღაცები გველის. პირველ რიგში ჩვენ უახლოვეს მომავალში როგორც ახალი ადამიანის დაბადება და შემოსვლა ჩვენ ოჯახში, ასევე იმედი მაქვს, რომ კიდე რაღაცას მოახერხებ და გავაკეთებ ჩემ საქმეში, ჩემ პროფესიაში. კიდე ადგილები გავცვალოთ. Ну, ესე მოითხოს გადაცემის ფორმატი. ისე მე მინდა რომ ის კონდეს, რა ქვია. რა მიკროფონი? მიკროფონი. ნასიტ. აბა, თქვენი კომენტარი. რა იყო შენი ინსპირაცია იმისი, რომ შენ დღეს ხარ მსახიობი და ხარ წარმატებული? რატო გავხდი მსახიობი? ხო. შემთხვევით. ჩავაბარე მარტო მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ დამაძალა დედამ, რომელსაც უნდა დამსახიობობა, რაღაც ვერ აისრულა ესოსნება და მოვიდა და მთხოვა, რომ მოდი ეგებ ცადო, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ვაპირებდი ჩაბარებას, თეატრალურში გამოცდები იწყებოდა ივნისის თვეში, ხოლო უნივერსიტეტში აგვისტოში და სანამ უნივერსიტეტამდე მიხოლ, ეგებ თეატრალურში ცადო ჩაბარებაო და წაიღო და ჩააბარე ჩემი საბუთები და ასე მოხდი. რა არის შენთვის ბედნიერება? არ გეშინია. არა. Так, ბედებოდე ნატრისა. ბედნიერება ისეთი ცნებაა, იცი? ბედნიერება დილი თვალს რო ახელ და ფანჯარაში მზე აჭყიკინებს. ბედნიერება, როცა ირგვლივ ყველა საყვარელი ადამიანი კარგად ყავს. ბედნიერება, როცა შენ ქვეყანაში სიმშვიდე და კეთილდღეობა. ბედნიერება ბევრი კომპონენტისგან შედგება. მაგრამ რაღაც ამ ბოლო დროინდელი რაღაც ამ სიტუაციასთან მორგებული პასუხი მაგ რაღაც ეტაპზე ჩემთვის ბედნიერება გახდა, ალბათ ჯანმრთელობა. რა იწევს შენში შიშს და რისი გეშინია ყველაზე უფრო? ყველაფრის მეშინია მე საერთოდ. და ამავე დროს არაფრის არ მეშინია. გლობალურად მეშინია, დაუშვათ, აი მეშინია ომის. მეშინია იარაღის. როცა ვიღაცა ყვირის ან ხმამაღლა ლაპარაკობს, ეს ჩემში ისეთ რაღაცას გრძნობას, დისკომფორტს იწვევს, რასაც შეიძლება შიში დავარქვა. შიში იმ გაურკვევლობის, რომ შეიძლება რაღაცა ძალიან ცუდი მოხდეს, მაგრამ ეს ცოტა მიძნელდება კონკრეტულად. აი ამის მეშინია. ვინ ან ვისთან ურთიერთობამ დატოვა შენზე ყველაზე დიდი წარუშლელი კვალი? ყველა ადამიანი ვისთანაც ურთიერთობთ, რაღაც გარკვეულ კვალს ტოვებს. აუცილებლად ტოვებს, ნუ ახლა ურთიერთობის დოზირებიდანაც არის ეს გამომდინარე. ყველა ადამიანი შენ ცხოვრებაში ოდნავაც რო შეხები ხარ, რაღაცას ტოვებს. რაღაც ენერგეტიკას ტოვებს, არ ვიცი. შენი საყვარელი ან კომპოზიტორი ან მუსიკოსი ან ნაწარმოები? აი მე საერთოდ ცოტა რთული დამოკიდებულება მაქვს მუსიკასთან, სერიალებთან, ტელევიზორთან, ესეც შემი პროფესიიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ბევრ დროს ვანდომებდი გახმოვანებას. ანუ მე პერმანენტულად ვზივარ ტელევიზორთან, მიკეთია ყურსასმენები და ვლაპარაკობ მიკროფონში და უამრავი მუსიკა ხმა და ის შემოდის ჩემს გონებაში, ამიტომ რომ შემთთვის არ არის დასვენება ტელევიზორის ყურება, მუსიკის მოსმენა და კინოს ყურება. სამწუხაროდ. ერთი ისეთი პირადული კითხვა, ფლაცის, რა ქვია, გულწრფელი პასუხი არ მინდა, იმიტომ რომ ყველაზე უფრო რა არ მოგწონს და რა მოგწონს შენ მეუღლეში? იცი რა, გაქვს ერთი ისეთი თვისება, რომელიც მე ხშირად ძალიან მაღიზიანებს, მაგრამ მე ვხვდები, რომ ეს ყველაზე კარგი თვისებაა, რომელიც შენ გაგაჩნია. ის რომ ძალიან ცოტას ლაპარაკობ სახლში. თითქმის არ შემოდიხარ კონტაქტში და მე დავჯდები და წარმოვიდგენ ხოლმე, რომ აი ხეს რომ თიშავდეს ლაპარაკი და რაღაცა გაუთავებლად რაღაცა ლაპარაკი რომ უნდოდეს, ალბათ გავგიჟდებოდი და ხვდები, რომ ეს არის შენი ყველაზე ცუდი და ყველაზე კარგი თვისება ამავე დროს. მე ამომწურავად ერთი მასში ჩავ. კი ბატონო. და სარე. რაზე ჩხუბობ?
თითქმის არ ჩუ. Ну разве бразდები? Бразდები, როდესაც რაღაცა ალბათ როცა ჩემი არის, მე ბრაზდები. მე ვთვლი რომ მე შევეცადე ყოფილიყავი. კარგი იყავი, გამოგივიდა. არა, ყოფილიყავი, ნამდვილი, ის მეთქვა რაც მინდოდა მეთქვა, შეიძლება რაღაცები გადამეტებული ან მოკლებული იყო, მაგრამ გულწრფელი ნამდვილად იყო ჩემი მხრიდან, ასე მგონია რომ შენი მხრიდანაც ძალიან უცნაური ის არის, რა ქვია, გამოცდილება უცნაური. ძლივს არ დავილაპარაკეთ. ხო. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, დიდი მადლობა მე მობრძანებისთვის. და იმ საინტერესო საუბრისთვის, რომელიც ჩვენ შორის შედგა მომავალ შეხვედრამდე და მაინც მინდა რამე მე მითხავ კიდე ბოლოს ერთ სიტყვას. Stranger in the love.